ჩაგვერთვება საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. საყოველთაო სახალხო განხილვაზე მინდა კითხოთ თავდაპირველად ბატონიკა, აი ჩვენმა წინა რესპონდენტმა თქვა რომ ეს არ არის ადგილი სადაც კონსტიტუცია შეიძლება საფუძვლიანად განიხილო, ეს არის ადგილი სადაც შესაძლოა შენი არგუმენტები თქვა, ამბობს გედევან ფოფხაძე. რა შეგიძლიათ გვითხრათ ამ საყოველთაო სახალხო განხილვაზე, რომელიც გრძელდება და კიდევ 10 შეხვედრა გამართება რეგიონებში და ასევე დედაქალაქის რაიონებშიც? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ წინა გამომცვლელის დემაგოგია უბრალოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. აბსოლუტური გაუგებრობა იყო დახმარებული ეხა მსმენელისთვის და ლოგიკური სტომილებების მთელი კასკადი. ტყუილები პირდაპირ ვთქვა. სამი რაღაცა, რატომაც ეს ახალი კონსტიტუცია და ეს ახალი კონსტიტუცია და არა კონსტიტუციური ცვლილებები, ეს ახალი კონსტიტუცია რატომაც არ შეიძლება იყოს მიღებული, რატომაც ყველამ უნდა გაუწიო წინააღმდეგობა. სამი ძირითადი პრინციპი არის აქ დარღვეული კონსტიტუციური პროცესისა, ამას როგორც იურისტი გეუბნებით და ესენია: პირველ რიგში კონსტიტუცია არ შეიძლება იყოს მიღებული ხალხის და პოლიტიკური კლასის ზურგსუკან, არ შეიძლება ის იყოს ჩართულობის და კონსენსუსის გარეშე მიღებული, ეს დღეს ასე ხდება. მეორე, არ შეიძლება კონსტიტუცია იყოს მორგებული ერთი რომელიმე პოლიტიკური მითუმეტეს მართველი ძალის ინტერესებს, ესეც სახეზია. და მესამე, არ შეიძლება კონსტიტუციამ კონსტიტუციური უფლებები წაართვას ადამიანებს. დღეს აი სამი უმთავრესი პრინციპი ირღვევა. კონსტიტუციური უფლებების წარმოშობაში გულისხმობ ბევრ ამას და პირველ რიგში პრეზიდენტის არჩევის უფლებას, რომელსაც ოლიგარქი და მისი მარიონეტები პირდაპირ ართმევენ ქართულ ხალხს. დაუშვებელია, მთელი ეს პროცესი არის არალეგიტიმური. ეს მთელი პროცესი არის არალეგიტიმური და ის უნდა შეჩერდეს. ამას თუ არ გააკეთებს ქართული ოცნება, ამას გააკეთებს ქართული საზოგადოება, ქართული ხალხი. აი პირველი რაც თქვი ბატონიკა, ნახეთ, ფარსი, რასაც ახლა ჩვენ ვესწრებთ. თქვენ ამბობთ, რომ არ შეიძლება მიღებული იქნეს კონსტიტუცია ხალხის და პოლიტიკური კლასის ზურგს უკან. რა იგულისხმება ამ სიტყვებში? აი რა უკუჩვენება შეიძლება ჰქონდეს ამას? კი ბატონო, უკუჩვენება არის ის, რომ კონსტიტუცია, რომელიც მიღებული იქნება, მთლიანად დაარღვევს სამთავრობო არქიტექტურის სიმეტრიას. იქნება ერთი დიდი თავკომბალა, ძალიან დიდი აღმასრულებელი, რომელსაც პრეზიდენტის სახით, რომელიც პირდაპირ არის დღესდღეობით არჩეული, არანაირი მაბალანსირებელი ფაქტორი აღარ ექნება და პარლამენტი დანიშნავს პრეზიდენტს, პარლამენტი დანიშნავს პრემიერს, პარლამენტი დანიშნავს მთავრობას, პარლამენტი დანიშნავს მოსამართლებს. პარლამენტი იქნება გადაღბნილი უსახო ასეთი დიდი massa, რომელსაც სხვადასხვა манипуляციებით ივანიშვილი შეაკოწიწებს ხოლმე ყოველ 4 წელიწადში ერთხელ. და ხალხი იქნება აბსოლუტურად უფლება ჩამორთმეული, რომ სამთავრობო პროცესში არათუ მონაწილეობა მიიღოს, არამედ რაიმე გავლენა იქონიოს მასზე. უბრალოდ გამორიცხული იქნება, რომ შეცვალო ხელისუფლება მშვიდობიანად, თუ ეს ახალი უარგისი კონსტიტუცია მიიღეს. ეს არის სომხური კონსტიტუციის ანალოგი და ეს არის აბსოლუტურად არადემოკრატიული და აბსოლუტურად მიუღებელი საქართველოს. ეს დაანგრევს, ვიმეორებ, ჩვენი მოდელის ყველანაირ სიმეტრიას. დღევანდელი მოდელი მუშაობს და მუშაობს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ბალტიის ქვეყნებში, მათ შორის ევროპულ სახელმწიფო. ტყუილია, რომ ის არ მუშაობს. ის მუშაობს და ის არის შესანარჩუნებელი. და თუ შესაძლებელია, რა ეს უნდა მოხდეს მთელი ერის, მთელი საზოგადოების, მთელი პოლიტიკური კლასის მონაწილეობით. კონსტიტუციას იღებენ კონსტიტუციური კონვენციები და არა მხოლოდ თითო პარტიები. ეს არის სრულად დაუშვებელი. პოლიტიკური ცხოვრების რა გაგრძელებას ხედავთ ასეთ შემთხვევაში? თქვენ ახსენეთ, რომ ეს არტოვებს შესაძლებლობას ძალაუფლების მშვიდობიანად შესაცვლელად, ხელისუფლების მშვიდობიანად შესაცვლელად. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის კონსტიტუცია, რომელიც საფუძველს ჩაუყრის რაიმე რევოლუციურ გზას საქართველოში? აუცილებლად, ეს საქართველოდან თურქმენეთი არ გამოვა. საქართველოში არ გამოვა ბანანის რესპუბლიკა, ეს ბევრჯერ დაამტკიცა ქართველმა ხალხმა. აუცილებლად ის ორთქლი, რომლის გამოშვების არანაირი მექანიზმები არ არის სამახალ კონსტიტუციაში, დაგროვდება და ააფეთქებს ქვეყანას და ის იქნება ძალიან ცუდი ყველასთვის. ამიტომ ეს ცუდი პროცესი, რომელიც აშკარად არალეგიტიმურია, უნდა შეჩერდეს და თუ რაიმეა შესაძლებელი, უნდა შეიცვალოს არა ერთი პოლიტიკური ძალის გემოვნებით, არამედ მთელი ხალხის
და მთელი პოლიტიკური კლასის 7 საერთო ინტერესებზე ორიენტირებული ბრძოლის შედეგად. დღესდღეობით არაფერი ჩვენ კონსტიტუციას არ ჭირს შესაძლებელი, გარდა იმისა, რომ მას ხელი არ უნდა ვახლოთ და რაღაცნაირად დავიცვათ ის აი ამ გადაკეთებისგან, რომელსაც საკუთარი ხელთათმანივით ცდილობს ქართული ოცნება და მისი მეპატრონე. და კიდევ ერთი შეკითხვა ესახება ვენეციის კომისიას. მთელ ამ პროცესში გიტოვებთ თუ არა ვენეციის კომისია იმედს, რომ შესაძლოა ამ ვერსიით არ იქნას დამტკიცებული კონსტიტუცია? იცით რა, საქართველოსში ხელისუფლების წყარო არის ქართველი ხალხი. ვენეციის კომისია არის ჩვენი მეგობრების და ექსპერტების ასეთი საერთაშორისო წარმომადგენლობითი ორგანო, რომელსაც თავის კომპეტენტური აზრი გააჩნია, მაგრამ ეს აზრი მას კონტექსტის გათვალისწინებით უნდა ჩამოუყალიბდეს. კონტექსტი არის უმნიშვნელოვანი საქართველოში, სადაც არის უმდიდრესი ოლიგარქი, რომელიც არც ერთ თანამდებობაზე არ არის და ფაქტიურად როგორც მარიონეტებს ასე ათამაშებს მთავრობას. ამ კონტექსტის გათვალისწინების გარეშე ნებისმიერი ფურცელზე დაწერილი მოდელი შეიძლება გამოიყურებოდეს უცხინრად. უნდა იყოს გათვალისწინებული კონტექსტი, როდესაც ხდება შეფასება აი ამ ნებისმიერი ცვლილებისა, და ამ შემთხვევაში ცვლილება კი არ არის, საერთოდ ახალ კონსტიტუციას გვახვევს თავს საქართველოს მოსახლეობას და მთელ ხალხს ქართული ოცნება. ამიტომ დარწმუნებული ვარ და ვენეციის კომისიაში ბევრი წერილი წავა, აი ხვალად შეხვედრა გვაქვს დიპლომატებთან, მთელი სამოქალაქო საზოგადოება, მთელი არასამთავრობო სექტორი არის წინააღმდეგი ამ ახალი მახინჯი არადემოკრატიული მოდელის. ეს რა თქმა უნდა, ეს კონსოლიდაცია საზოგადოებრივი თავის როლს ითამაშებს და ბოლო არბიტრი მაინც არის ქართველი ხალხი, ვინც არის წყარო ძალაუფლებისა ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ კონსტიტუციის დასახიჩრებას და დემოკრატიის დასამარებას ქართველი ხალხი არ დაუშვებს ჩვენ ქვეყანაში. აი თქვენ ძალიან ხშირად ახსენებთ, რომელიმე ერთი პარტიის საქმეა. ძალიან საყოველთაო საქმეა. ყოველ მოქალაქეს ართმევენ უფლებებს. ამიტომ ყოველი მოქალაქე აქ ძალიან არაორაზროვნად მოიქცევა დარწმუნებული. ძალიან ხშირად ახსენებთ საზოგადოებას, მაგრამ აი 22 წლის განმავლობაში ეს საზოგადოება ხედავდა, რომ როგორ იცვლებოდა კონსტიტუცია და მას რაიმე სერიოზული მონაწილეობა ამ ცვლილებებში არ ჰქონდა. აი ეს აი ამ ტრადიციის გაგრძელებასთან ხომ არ გვაქვს სწორად? ახლა ვწავლობთ ამას. აი ამ მინუსებს, რომელიც აშკარად არის ჩვენს გამოცდილებაში, აი ამ თეთრ ლაქებს, რომელიც საქართველოს სახელმწიფოებრიობაში არსებობს, ახლა აი ამ ნეგატიური გამოცდილებით ვავსებთ. ახლა რეალურად იგებს ქვეყანა, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ქვეყნის უზენაეს კანონს, კონსტიტუციას, რომელიც არის რეალურად მრწამსის, თამაშის წესების და ქვეყნის ფუნდამენტური ღირებულებების ასეთი კრებითი დოკუმენტი. ის გაფრთხილებას საჭიროებს, ის საყოველთაოა და არ შეიძლება რომელიმე პოლიტიკურ ძალას დავანებოთ მისი საკუთარ ტანზე მორგება. ვინც არ უნდა იყოს ეს, გამორიცხულია. ყველამ უნდა დავიცვათ ჩვენი საერთო თამაშის წესები, რასაც ქვია კონსტიტუცია. დღეს ამას ვწავლობთ რთულ გარემოებებში საფრთხის წინაშე მდგომები, მაგრამ გამოსავალი არ არის ყველა ასეთი ღირებული გამოცდილება კაცობრიობას და ყველა ქვეყანას, როგორც წესი ექსტრემალურ გარემოში აქვს მიღებული და ჩვენს როგორც ჩანს ასე მივიღებთ. გმადლობთ პირდაპირ ჩართვისთვის, ნიკა რურუა, ნაციონალური მოძრაობა. რამდენიმე წუთში დავრუნდებით პირდაპირ ეთერში და კლავ პოლიტიკოსები უპასუხებენ ჩვენს შეკითხვებს. ნინო ბურჯანაძე იქნება რეკლამის შემდეგ პირველი სტუმარი.